მოგესალმებით. მე ვარ ხათერინა და ეს ჩემი არხი ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. დღევანდელი ვიდეო მინდა მიუძღვნა ძალიან მნიშვნელოვან თემას. და მინდა ვთქვა, რომ ალბათ ორქიდეებთან დაკავშირებით არც ერთ თემაზე ამდენი დებატი და კამათი არ მიმდინარეობს, როგორც ამ თემაზე. თემას დავარქმევდი გავაჟღერებდი შემდეგნაირად. უნდა გადავრგათ თუ არ უნდა გადავრგათ მოყვავილე ორქიდეა, ან სხვანაირად შეიძლება ეს ვთქვათ, შეიძლება თუ არა მოყვავილე ორქიდეების გადარგვა. მეგობრებო, თავის დროზე მე გავაკეთე ვიდეოები, ორი ვიდეო უფრო სწორად, ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომები ორქიდეების მოვლისას და თქვი რომ ტოპ ოთხეული არსებობს, ну, ჩემი დაკვირვებით. პირველი იყო ორქიდეის მორწყვა, მეორე არის ორქიდეის განთავსება და მესამე ადგილზე დავაყენე თემა ორქიდეის გადარგვა, არ გადარგვა. შეიძლება ორქიდეის გადარგვა აღმოჩნდეს შეცდომა და ასევე შეიძლება ორქიდეის არ გადარგვაც აღმოჩნდეს შეცდომა. როგორც ვთქვი, ალბათ არც ერთ საკითხზე ამ ხელა დებატები არ მიმდინარეობს, როგორც მოყვავილე ორქიდეის გადარგვასთან დაკავშირებით. ასევე მინდა მოუშველიო კიდე ერთი ვიდეო, რომელიც ჩავწერე, ეს არის ორქიდეის შერჩევა. ანუ წესები თუ როგორ უნდა შევარჩიოთ კარგი ორქიდეა, როდესაც ჩვენ ყიდულობთ და გარკვეული წესები არსებობს. ამ ვიდეოების შესახებ ინფორმაცია გამოჩნდება ზედა მარჯვენა კუთხეში, დააკვირდით ვიდეოს მსვლელობის დროს. გამოჩნდება ხოლმე ძახილის ნიშანი და ეს არის ლინკი სხვა ჩემს მიერ ხსენებულ ვიდეოებზე. ეს სამი ვიდეო, პირველი ორი შეცდომა და ორქიდეის შერჩევის წესი გამოჩნდება ზედა მარჯვენა კუთხეში. მინდა გითხრათ, რომ შემიძენია ორქიდეების სრული წესების დაცვით და ასევე შემიძენია ორქიდეა, როდესაც ეს წესები დავაიგნორე. ეხა თქვენ ხედავთ ერთ-ერთ ჩემს ბოლო ორქიდეას, რომელიც ამ წესების სრული დარღვევით შევიძინე და ეს იქნება დღევანდელი ჩემი თემის ჩაწერისას ასისტენტი. იმისათვის, რომ უპასუხოთ შეკითხვაზე, გადავრგა თუ არ გადავრგათ მოყვავილე ორქიდეა და შესაბამისად თავი ავარიდოთ შეცდომას, რამოდენიმე ფაქტორი უნდა გავითვალისწინოთ. პირველი, რომელი ქვეყანა არის ორქიდეის მწარმოებელი? რომელი ქვეყანა და რომელი ქარხანა, ფაბრიკა, სათბური? დავარქვათ ამას სათბური. რომელი ქვეყანა და რომელი სათბური არის ორქიდეის მწარმოებელი? მეორე, სად შევიძინეთ ჩვენი ორქიდეა? აქ იგულისხმება როგორც ქვეყანა, ასევე მაღაზია. მესამე, რა მდგომარეობაშია ჩვენი მცენარე? და მეოთხე, რა ვიცით და რა გვაქვს იმისათვის, რომ ორქიდეას მოვუაროთ? ვეცდები მოკლედ, მაგრამ დეტალურად გამარტო ყველა ეს 4 ფაქტორი. რატომ დავიწყე მწარმოებლისგან და ქვეყნისგან? შევეცდები ინტერნეტში ვნახო ორქიდეების წარმოების გეოგრაფია. ეს არ ვიცი რამდენად შესაძლებელია, მაგრამ თუ ვიპოვე გამოჩნდება ინფორმაცია ზედა მარჯვენა კუთხეში და ამას ვახსენებ რატო. ორქიდეას აწარმოებს როგორც ევროპა, ასევე აზია, საორიენტაციოდ ამერიკაც და იქიდან გამომდინარე, თუ რომელი ქვეყანა აწარმოებს ჩვენს ორქიდეებს, განსხვავდება მათი ხარისხი და ბუნებრივია ფასი. ვინც დიდი ხანია ორქიდეებით არის დაკავებული, ვიცით ალბათ, თუ რამდენად განსხვავდებოდა ხელმისაწვდომობა და ორქიდეის ფასები დღევანდელთან შედარებით. დღეს ორქიდეები ხელმისაწვდომია. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ბევრს უყვარს მცენარე და კარგია რომ არის ხელმისაწვდომი, მაგრამ ეს ხელმისაწვდომობა ასევე აჩენს იმაზე, რომ ეს ორქიდეები არ არის მთლად ისეთი მაღალი ხარისხის. ამიტომაც არის, რომ განსხვავებულად უნდა მოვეკიდოთ ორქიდეას იმის და მიხედვით, თუ როგორი ხარისხის არის. ძალიან ძნელია განსაზღვრო მაღაზიაში რომ შეხვდეთ ორქიდეის ხარისხი. მაგრამ თუ გვეცოდინება ქვეყანა, მეტნაკლებად შეგვიძლია გავაკეთოთ დასკვნები. როგორც ვთქვი, ორქიდეას აწარმოებს როგორც ევროპა, ალბათ ამერიკა, ასევე აზია და ეჭვი მაქვს, რომ ჩვენთან შემოტანილი ორქიდეები უმეტეს შემთხვევაში შემოტანილია ან ტაილანდიდან, ან ჩინეთიდან.
არ ვიცი ზუსტად და აქედან გამომდინარე ხელმისაწვდომობაც უფრო გაზრდილია და შესაბამისად უფრო მეტია შემთხვევები ამ მცენარეების დაღუპვის და გაფუჭების. რატო? იმიტომ რომ ის მასალა, რომელშიც იზრდება ორქიდეა, არის განსხვავებული ხარისხის, საორიენტაციოთ უფრო დაბალი და შესაბამისად ტრანსპორტირების თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. გააჩნია რამდენ ხანს მოგზაურობს ჩვენი ორქიდეა ჩვენ სახლამდე, რომელი ქვეყნიდან, რა პირობებში. და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მოქმედებს ამ მცენარეზე, იწვევს მის სტრესს და საბოლოო ჯამში შეიძლება გაურთულდეს მცენარეს სიცოცხლის ხანგრძლივობა. შოუმოყვდეს უფრო სწორად. ჩემი ვიდეო ამ ორქიდეით დავიწყე. ეს არის ულამაზესი ბიგლიპი. სამწუხაროდ უკვე დაყვავილებული, მაგრამ მე ამ მდგომარეობაში შევიძინე და როგორც ავთქვი, ყველა წესების დარღვევით. და რატო? Ну, პირველი ის, რომ უკვე დაყვავილებულია. მე ჯოხზე. გარვიცი რამდენად აღიქოვს კამერა. აქვს თეთრი ხავსივით. ანუ ეს მეტყოლებს იმაზე, რომ პრობლემა ქონდა, ან აქვს უკვე ყავილს. და რაც საოცარია, ორქიდეაზის მიწაში. არ ვიცი, ეს თავიდან მე მწარმოებელ მაქნა ასე თუ შემდეგ მეპატრონებ და აქვს პატარა ტორფის კოთანი ჩანს. რატო ამახვილებ ამაზე ყურადღებას? კომენტარებში წავიკითხე, რომ ერთი გოგონა წერდა, რომ ჩემო ორქიდეა მეოთხე წელს მოიწყინა, მეორე წერდა, რომ მესამე წელს მოიწყინა, ხელი არ მიხლია, ყვაოდა, სამი წელი, ოთხი წელი ეხლა მოიწყინა და ბუნებრივია ვუსვავ შეკითხვას, სად შეიძინეთ? და როდესაც პასუხია, რომ გერმანიაში, საბერძნეთში ან თურქეთში, გასაგებია, რომ მესამე და მეოთხე წელს რომ ორქიდეა მოიწყინოს, ეს ბუნებრივია და მაღალი კლასია. მაგრამ რაც შეეხება ჩვენს ორქიდეებს, ჩვენი ორქიდეები შეიძლება მოიწყინონ ჩვენმა ორქიდეებმა და გაფუჭდნენ ყიდვიდან მეორე დღესვე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ჩვენ სწავილებს ვყიდულობთ სრული წესების დაცვით. ეს გოგოები მე დიდი შერჩევის შემდეგ შევისყიდე, აქ საორიენტაციო და არიცაიდან არის ჩამოტანილი და უშო ტაილანდი, მაგრამ არ გადამირგავს. მესამე კვირა, მეოთხე, რაც ჩემთან არიან, არ გადავრგე, იმიტომ რომ ყავიან, იმიტომ რომ ვუყურებ. თუ რაღაცნაირად მოწყენის მიზეზი შევატყვე, რა თქმა უნდა ვიმოქმედებ, მაგრამ არ გადავრგე, იმიტომ რომ შევარჩიე, ცოტას ვრწყავ და სრულ წესებს ვიცავ, რაც არის აუცილებელი ორქიდეის მოვლისას. მაგრამ თქვენ თუ ნახავთ სხვა ვიდეოებს, როდესაც მე უკვე გაფუჭებულ ორქიდეებს ვყიდულობ, რა თქმა უნდა პირველი რასაც ვაკეთებ რგავ. ანუ მეორე თემა იყო სად შევიძინე. Ну თუ ევროპაში გასაგებია, მაგრამ თუ საქართველოში, აქაც არის მნიშვნელოვანი რომელ მაღაზიაში, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენმა მეგობრებმა, ვინც ყავილებს ყიდის, ალბათ კარგად არიციან ორქიდეის მოვლის წესები, იმიტომ რომ ალბათ უმეტესი მათგანი თუ მგზავრობაში არა, მაღაზიაში ფუჭდება. მე ესეთი ეჭვი მაქვს, რომ იმის გამო, რომ რთულია მათი მოვლა და ალბათ დარღვეულია მოვლის წესები, ორქიდეები ფუჭდება მაღაზიაში და ჩვენ უკვე დაავადებულ ან გაფუჭებულ ორქიდეებს შევიძენთ ხოლმე. აი ეს არის ზუსტად ჩემი შეკითხვის და პირველი ორი პუნქტის ძირითადი მიზეზი. ვინ აწარმოებს და სად შევიძინეთ? მესამე არის რა მდგომარეობაშია ჩვენი ყვავილი. როგორც ვამბობ, ყიდულობ შეგნებულად ვამოწმემ და ყიდულობ შეგნებულად წესების დარღვევით. ეხლა ვიდრე ამ ვიდეოს წერ, თან ვფიქრობ, რა ვუყო ჩემს ბიგლიპს, რომელიც ის მიწაში და ბუნებრივია, რომ გადასარგავია. რატო ვფიქრობ ამდენს? გადარგვისას ჩემო მეგობრებო, მიუხედავად იმისა, რომ ეს ტორფი აქვს, გადარგვისას შეიძლება სრულიად შემთხვევით დაუზიანოთ ისედაც დაზიანებული ფესვები. სხვაგან მაქვს ნათქვამი, ეს ტორფი რა საჭიროა ხოლმე? როდესაც თესლიდან გამოყავთ პატარა ორქიდეები, რგავენ ასეთ ტორფის ქოთნებში, ნანახი გაქვთ თქვენ ეს და შემდეგ ამ ტორფის ქოთანში იზრდება ტორფი, ისედაც მდიდარია საკვები ნივთიერებებით და პლუს ამას გაჟღენთილია ხოლმე პრეპარატებით. ეს ერთი. მეორე, ასევე ძალიან ბევრი ფუნგიციდებით, პესტიციდებით თუ სტიმულატორებით გაჟღენთილია ორქიდეის ქერქიც.
როდესაც ჩვენ მაგთ ქერქს უცვლით, მთელი ეს ნივთიერებები რა თქმა უნდა იკარგება. არ ვიცით, რით იყო გაჟღენთილი და დასტიმულირებული ჩვენი ორქიდეა და შეიძლება მოხდეს, რომ ჩვენ სხვა საშუალება მივაწოდოთ და ეს ერთმანეთთან შევიდეს კონფლიქტში. შეიძლება, ამიტომ რაღაცნაირად მე პირადად ძალიან დიდხანს ვეფოფინები და ვფიქრობ, გადავრგა თუ არ გადავრგა. ზუსტად იგივე სიტუაცია ბიგლიპის შემთხვევაში. ბუნებრივია, თუ ამოვიღებ ქოთნიდან მას, მე ეს ტორფი უნდა მოვაშორო. მაგრამ ვაი თუ უარესი მომივიდეს. ამიტომ თავს ვიკავებ ხოლმე, მაგრამ რა კი საქართველოში ვარ და რა კი ორქიდეა ტაივანიდან არის თუ ჩინეთიდან ჩამოტანილი და რა კი უკვე ცუდ მდგომარეობაშია, რა თქმა უნდა, რეკომენდირებულია, რომ ჩვენი ყვავილები გადავრგათ და გადავდივარ მეოთხე პუნქტზე. რა ვიცით და რა გვაქვს? ძალიან ხშირად აღმოჩნდება ხოლმე, ეს არის ჩემი ორქიდეის შეძენის თარიღი, ერთი თვეა ჩემთან არის, არ გადამირგავს, გადასარევად არის. ახალი კოკრები გამოიღო, მაგრამ თქვენ არ იცით, როგორ ისეთი კონტროლის ქვეშ მაქვს, რომ ამე არ მოუვიდეს. ერთი თვის მანძილზე, აი, გადასარევად არის. თარიღებს ვაწერ ხოლმე სპეციალურად. თუ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გადავრგათ, იმიტომ რომ მთელი რიგი მიზეზები არსებობს ამისათვის და არ გვაქვს ახალი მასალა, субстрати განსაკუთრებით, არის მთელი რიგი რეკომენდაციები, თუ როგორ უნდა მოვექცეთ ძველ субстраტს. უმეტეს შემთხვევაში, არასათანადო მოვლის გამო, ის ტორფი, რომელიც თავის დროზე აუცილებელი იყო ჩითილებისათვის, ფუჭდება, ტება და იმის ნაცვლად, რომ დაეხმაროს მცენარეს, უარეს სამსახურში უდგება და აჩქარებს მის გაფუჭებას. ამიტომ აუცილებელია ხოლმე ამ ტორფის მოცილება. თავიდან, როდესაც მე ორქიდეების შეძენა და დავიწყე და ეს დავადება შემეყარა, არ მინახავს, რომ ორქიდეას ჰქონდეს ტორფის ქოთანი. ვერ გეტყვით, რომელი ქვეყანა იყო მწარმოებელი, მაგრამ ტორფის ქოთნები არ ქონია. და როდესაც მე უკვე მომაქვს ორქიდეები, უკვე თითქმის ყველა მხვდება ტორფის ქოთანში. ხო გეუბნებით, ეს შეიძლება წარმოების საიდუმლოებაც არის და წარმოებას უფრო იაბს და შესაბამისად ორქიდეას ხელმისაწვდომს ხდის. ხო ხვდებით, ამას თავისი პლუსებიც აქვს და მინუსებიც აქვს. ადამიანს უნდა შეეძლოს მისი საყვარელი მცენარე შეიძინოს. განსხვავებული იყო შესაძლებლობები სულ ცოტა 2 წლის წინ, მაგალითად. ხო, სად ვიყავი? თუ აღმოჩნდა, რომ ჩვენ არ გვაქვს ხელთ ახალი მასალა, მთელი რიგი რეკომენდაციები არსებობს და თქვენ ჩემს არხზეც ნახავთ ამ რეკომენდაციებს, მაგრამ თუ გვაქვს ახალი მასალა, უკვე განსხვავებულად უნდა ვიმოქმედოთ და ახაც შეგვიძლია პროფესიონალები დავიხმაროთ. მე არ ვიცი, რამდენად შევძელი დილემაზე, გადავრგათ თუ არ გადავრგათ მოყვავილი ორქიდეა პასუხის გაცემა. გეუბნებით, რომ მე ვცდილობ, რომ ეს არ გავაკეთო, თუმცა როგორც კი შევამჩნევ, რომ პრობლემა განგაშის ზარები მაქვს და ვიწყებ მოქმედებას. მაგრამ ამავე დროს მაქვს ყველა საშუალება, ახალი субстрати, ქოთნები, პრეპარატები, ისეთი შემწყნარებული პრეპარატები, ხელმისაწვდომი სპეციალური ქიმიური პრეპარატები, მთელი ეს არსენალი მაქვს მზად და ვიწყებ მოქმედებას. თუმცა ხო გეუბნები, ძალიან მნიშვნელოვანია ფაქტი, თუ რა მდგომარეობაში შევიძენთ ჩვენ სცენარეს. ეხლა კამერაში ჩანს, აი აქ არის რაღაც ნალექები. და შეხედეთ, აქვს რაღაც წვეთები. ესეთი შევიძინე, ეს არის ის ქიმიური საშუალება, რითაც იყო დამუშავებული მცენარე. შესაბამისად, როდესაც მე ამას ჩამორეცხავ დროთა განმავლობაში და მომიწევს ამის ჩამორეცხვა, იმიტომ უწმინდა ფოთლებს, ეხლა ზემოდან ეს უკვე ქიმიური პრეპარატი არ არის და არის მტვერი, რითაც იფარება ორქიდეის ფოთლები. ბუნებრივია, როცა მე ამ პრეპარატს ჩამორეცხავ, შეიძლება გარკვეული დისკომფორტი შევქმნა. არ ვიცი ეს რა პრეპარატია. რომ ცოდნოდა, ალბათ გავაგრძელებდი მოქმედებას, მაგრამ მეგობრებო, როდესაც მცენარების წარმოება ხდება დიდ სათბურებში, სრულიად განსხვავებულია დოზირება და განსხვავებულია ის წესები, რითაც ხდება მცენარების დამუშავება და რა თქმა უნდა, აი ვამბობ და ვიტყვი, რომ
დაიცავით მეგობრებო თქვენი უსაფრთხოება. თუ ჩვენ გადავგათ მცენარეს და სტიმულატორებს მივცემთ, აქ დასახელებას არ დავიწყებ, ბევრია ეს სტიმულატორი, არ უნდა დაგვაუწყდეს ჩვენი თავიც ჩემო მეგობრებო. ანუ არ ვიცი რამდენად შევძელი ამ დილემის ამოხსნა, გადავგათ თუ არ გადავგათ მოყვავილე ორქიდეა, ეს ჩემი მოყვავილე გოგოები არიან, რომელსაც ხელს არ ვკიდებ. თუმცა ხო გეუბნებით, ესეთი გამადიდებელი ლუპის ქვეშ ყოველდღე მოვდივარ, ვათვალიერებ და ვუყურებ, ხომ არაფერი უჭირთ. ეს არის ჩემი ახალი გოგონა, რომელსაც აი ხალს ფიქრობ, ალბათ გადავრგავ. თუ ჩვენ გადავწყვიტავთ, რომ გადავრგავთ ჩვენი მოყვავილე ორქიდეა, სასურველია ხელთ კონდეს ყველა მასალა და უნდა გვახსოვდეს, რომ შესაძლებელი ამ დროს ორქიდეა მოყვავილეები დაყაროს. ეს ჩვეულებრივი მომენტია, შესაძლებელი არ დაყაროს, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ორქიდეა, რადგან განიცდის სტრესს, ყვავილებს იჭკნობს ხოლმე. ამისათვის ამას ვამბობ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად. ასე რომ არ ვიცი რამდენად ამოხსენი დილემა, გადავრგათ თუ არ გადავრგათ მოყვავილე ორქიდეა. ვიტყვი, რომ თუ მცენარეს უჭირს, აუცილებელია, ხოლო თუ მცენარეს არ უჭირს და კარგად გრძნობს თავს, მაშინ ალბათ აჯობებს თავი შევიკავოთ. ხოლო რომელ რეალობასთან გვაქვს ჩვენ საქმე, ეს რო განსაზღვროთ, ძალიან კარგად უნდა დავუკვირდეთ ჩვენს მცენარეებს. უცნაური მცენარეა ორქიდეა, რაღაცნაირად თვითონ გკარნახობს, როგორ მოიქცეთ და აი მიხვდებით, როდესაც დაიწყებთ ორქიდეების მოვლას, რომ აი რაღაცნაირად ყვავილი გვეუბნება, ეხლა მორწყვის დროა, ეხლა გადარგვის დროა, თავი დამანებეთ, ვისვენებ მაგალითად. ასე რომ ისე და ისე ვამბობ, რომ ერთიანი რეცეპტი არ არსებობს. საქართველოს შემთხვევაში ალბათ უფრო რეალურია, რომ დავიწყოთ გადარგვა, მაგრამ მეგობრებო, მოუშველიოთ ადამიანები, ვისაც უკვე აქვს ამისი გამოცდილება და სასურველია ხელთ კონდეს მასალა. ხოლო რაც შეეხება ევროპის და სხვა ქვეყნების შემთხვევაში, ხო გეუბნებით, რომ გითხულობ კომენტარს, რომ აი მესამე წელს მოიწყინა და მეოთხე წელს მოიწყინა, აი ვიძახინე და ჩვენ როდის გვექნება ის ორქიდეები, რომლებიც მესამე და მეოთხე წელს მოიწყენენ. დააკვირდით მეგობრებო თქვენს ყვავილებს, ასევე გავუზიაროთ ერთმანეთს, რა თქმა უნდა, გამოცდილება. აქ მინდა დავასრულო და ვაღიარო, რომ დილემა ბუნებრივი ამოუხსნელ რჩება და დებატები ისე იქნება გახსნილი, გადავგათ თუ არ გადავგათ მოყვავილე ორქიდეა. მე რაც მინდა ჩემი მხრივ თქვა, თუ თქვენთვის საინტერესო აღმოჩნდა ეს ვიდეო, დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ. ასევე შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში არის სიტყვა subscribe ან გამოწერა და არის ხოლმე ასევე ზარის სიმბოლო და მასაც შეგვიძლია დავაჭიროთ. ეს რას ნიშნავს? რომ ყველა სიახლე ახალი ვიდეო თქვენთვის იქნება ხელმისაწვდომი. თუ როგორ უნდა მოხდეს არხის გამოწერა, ამისათვის არსებობს ჩემი ანონსის ვიდეო, თქვენ შეგიძლიათ მასაც გაეცნოთ და რაც ყველაზე მთავარია, ერთმანეთს გაუზიაროთ გამოცდილება. რომ ეს არის გარკვეული სახის პასუხისგებლობა ჩემი მხრიდან და ამას ვაღიარებ, რომ არ მინდა, რომ ის რჩევები და რეკომენდაციები, რომლებიც მე გავეცი ჩემს არხზე, სხვისი ცუდი გამოცდილების საფუძველი გახდეს. ასე რომ გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება, დამიკომენტარეთ, დამილაიქეთ ან არ დამილაიქოთ, დისლაიკი მომეცით, გამოიწერეთ ჩემი არხი და ასე ერთმანეთის დახმარებით სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.